გამარჯობა მეგობრებო. დღეს მინდა მოგიყვე ერთ-ერთი ძალიან გავრცელებული დაავადების შესახებ. ეს დაავადება საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში. ის 100,000 კაციდან შეიძლება 10 სჭირდეს, ამიტომ მე გიჩვენ რომ ამ ლაივს აუცილებლად ძალიან ყურადღებით უყურო. ანუ ჭირდება ამის ცოდნა ხვდები, არავინ არ დაგიჭდება და არ იხსნის ამ დაავადებას, როცა შეიძლება ეს დაავადება შეხვდეს უშუალოდ, ან ოჯახის წევრს ჰქონდეს, ამიტომ ჯობს რომ ისმინა ყურადღებით, იმიტომ რომ შენ ჭირდება და ჭირდება ყოველდღიურობაში. ჩვენ დღევანდელი თემა ეს არის საკმაოდ გავრცელებული პათოლოგია და ამ დაავადებას ჰქვია იმუნური თრომბოციტოპენიური პურპურა. გეტყვი ყველაფერს, რა უნდა იცოდე, რა უნდა გააკეთო, როგორ დაიცვა თავი, რა მოიმოქმედო, ამიტომ მომყევი ყურადღებით, ძალიან ყურადღებით და აიხსნი დაწვრილებით, რაც ჩვენ გვჭირდება იმ ყოველივეს. თავიდან გეტყვი იმ ფაქტს, რომ ეს დაავადება საბოლოო ჯამში ვლინდება იმით, რომ ბავშვებს ან შეიძლება დასრულებსაც ჰქონდეთ სისხლჩაქცევები. ფეხებზე შეიძლება იყოს თქვა სისტენების ცხვირიდან, შეიძლება იყოს ძალიან ძიმე მენსტრუალური სისტენა, შეიძლება იყოს თქვა სისტენა უშუალოდ შარჩი, მოკლედ ან შეიძლება იყოს სისხლიანი განავალი, მოკლედ ბევრი საინტერესო გამოვლინება აქვს, ამიტომ შეიძლება რომ რაღაცა გეცნოს და ამიტომ აუცილებლად მოისმინე. რადგან იყვები ახლა ამ თემის შესახებ, იმიტომ რომ ამ დაავადების ერთ-ერთი მიზეზი ეს არის ვირუსული ინფექციები. ახლა ხო ხედავ რომ ვირუსების სერიოზული გავრცელება არის საქართველოში და შეიძლება აი ამ ვირუსული დაავადებების დროს პაციენტს ასევე ჰქონდეს სტანდარტული ჩვენ მიერ განხილული იმუნური თრომბოციტოპენიური პურპურა. ამ დაავადებას იდეაში ბევრი სახელი აქვს, შეიძლება ცნობილი იყოს როგორც იდიოპათური ვერსია ან ვერჰოფის დაავადება. მოდი მოყევი შეხედულებაში და ერთად დავცხოთ ამ თემას. ნახე რა ხდება. მე ახლა დაიხადე შენ იდეაში ძვალი, ეს რო იყოს თქვა ძვალი. ჩვენი ძვალი წარმოქმნის ეგრეთ წოდებულ თრომბოციტებს, ინ ძალიან ძალიან მცირე ზომისა და მე აქ დაიხადე როგორც წერტილები. მათი რაოდენობა ჩვენს ერთ წვეთ სისში უნდა იყოს 150,000-დან 450,000-ამდე, ეს ერთ ხუთა იმახსოვრე. ტყუილ არაფერს მე არ გეუბნები აქ. ხო, და რა ფუნქცია აქვს აი ამ თრომბოციტებს? მათი ამოცანა არის ის, რომ თუ შენი სისხლძარღვის კედელი თქვა დაზიანება რომ იყოს, ისინი ახლა უკვე ამ სისხლძარღვის კედელს დაახშობენ და სისტემას გააჩერებენ. რა, ეს არის მათი ნორმალური ფუნქცია. მაგრამ ახლა ახი რა ხდება? როცა საქმე ეხება თქვა ინფექციებს, თქვა ვირუსულ დაავადებებს, აი ამ ვირუსული დაავადებების დროს ჩვენი ორგანიზმი ამ ვირუსებისგან თავდაცვის მიზნით იწყებს ანტისხეულების წარმოქმნას. მათაც რაღაცა ასეთი Y-ის ფორმა, რა. ხო, და შეიძლება ამ ანტისხეულებმა სრულიად შემთხვევით და შეცდომით შეუტიონ ჩვენსავე თრომბოციტებს. ნუ თრომბოციტებს ახლა მე გაგიდიდო, მათ ასეთი ფორმა აქვს, რაღაცა ასეთი სფერული ფორმა აქვს და აი ამ თრომბოციტების ზედაპირზე არის სპეციალური ცილა, დაიმახსოვრე ამ ცილის სახელი, მას ქვია გლიკოპროტეინი, გლიკოპროტეინი 2B3A და შეიძლება ამ ანტისხეულებმა შეუტიონ აი ამ თრომბოციტების ზედაპირულ რეცეპტორს. ეს ახლა ის არის ნიშნავს, ეს ნიშნავს რომ უკვე მონიშნავენ ანტისხეულები ჩვენს თრომბოციტებს და ახლა უკვე ელენთა ამ ყველაფერს დაშლის ამ ნახე რა ხდება, შენ ახლა უკვე გივითარდება იმუნური, ანუ შენივე იმუნური სისტემის მიერ თრომბოციტოპენიური მდგომარეობა. თრომბოციტოპენი ნიშნავს თრომბოციტების რაოდენობის შემცირებას. შეგითხარი რომ ნორმალში უნდა ქონდეს 150,000-ზე ზევით, მაგრამ ახლა უკვე ელენთა წაგართმევს აი ამ თრომბოციტებს და თრომბოციტების რაოდენობა უკვე დაგივარდება 150,000-ის ქვევით. ახლა ნახე რა ხდება, ჩვენ ორგანიზმი უკვე ძლიერია რა, მიუხედავად იმისა რომ ქვეითება თრომბოციტების რაოდენობა, პაციენტი შეიძლება არაფერი არ გამოუვლინდეს მანამ სანამ თრომბოციტების რაოდენობა არ შემცირდება ერთ წუთში 50,000-ის ქვევით. და რომ დავარდება 50,000-ის ქვევით, ახლა უკვე გამოვლინდება პაციენტის ქვედა კიდურებზე ძალიან ხშირად, იმიტომ რომ აქ მეტია გრავიტაციის ზემოქმედების სისტემის დაზიანების რისკი, ქვედა კიდურებში შეიძლება იყოს სისხლჩაქცევები. ახლა დაიმახსოვრე, შენ შეიძლება ექიმმა დაგიწეროს აი დიაგნოზის დასმის დროს, რომ შენ გაქვს ქვედა კიდურებზეო პეტექიები ან პურპურებიო. პეტექი ნიშნავს წერტილოვან სისხლჩაქცევებს, რა, აი მათი დიამეტრი არის სადღაც ასე 1-2 მმ. და პურპურები ეს არის საკმაოდ დიდი ზომის სისხლჩაქცევები, მათი ზომა შეიძლება იყოს თქვა 3-დან 10 მმ-მდე. ესე დაიმახსოვრე. ხო, მოდი მე ახლა შენ გაჩვენე მათ საკეს სურათებზე. შეიძლება აი ასე გამოიყურებდეს აი სისხლჩაქცევები. ახლა აქ შენ ხედავ ხო? ჩანს აი წერტილოვანი სისხლჩაქცევები, ესენი არის პეტექიები. გითხარი რომ მათი ზომა არის მეთქი 1-დან 3 მმ-მდე და ასევე ჩანს საკმაოდ დიდი ზომის სისხლჩაქცევები, რაც არის პურპურები, მათი ზომა არის 10 მმ-მდეც. ანუ ესე იგი შენ იმახსოვრე, რომ ამ დაავადების გამრინება შეიძლება იყოს ყველა აი ვირუსული დაავადების გადატანიდან. თქვა და შეიძლება იყოს გრიპი, შეიძლება იყოს კაცება, შეიძლება იყოს კოვიდი. ამ ინფექციის გადატანიდან რამდენიმე დღეში, ასე დაახლოებით ასე 10
14 დღეში შენ შეიძლება უკვე მეერე კონდეს სისხლჩაქცევები ქვედაკიდურებზე. შეიძლება იყოს სისხლჩაქცევები არა მარტო ქვედაკიდურებზე, ასევე შეიძლება იყოს თქვათ ენაზეც, შეიძლება იყოს თქვათ ტუჩის ორწოვან გარსეც. ახლა ჩანს ეს პაციენტს აქვს პულპულები უშუალოდ ქვედა ტუჩზე, ხო? და შეიძლება იყოს სხვა ადგილებშიც. მაგრამ საქმე რა შეიძლება იცი? შეიძლება დაავადება უფრო ძიმედაც გამოვლინდეს, არა მარტო აი ასეთი ფორმით, არამედ უფრო ძიმედაც. შემთხვევაში 70%-ში ამის ეგეთ არ გავრცელდება. ანუ იმის თქვა მინდა რომ შეიძლება მშვიად იყო და შემთხვევაში 70%-ში ამის იქი დაავადება შეიძლება არ დაგიმძიმდეს, მაგრამ შეიძლება დაძლეული არ ხარ და შეიძლება აღმოჩნდე იმ 5%-ში, რომელსაც დაავადება უმძიმდება. და რა რით ვლინდება იმ 5%-ში ეს დაავადება? იმით რომ თუ უკვე ეს დაავადება უკვე დაპროგრესირდება, ახლა უკვე ერთ ამოიღებს უფრო მეტ თრომბოციტს და უკვე დავარდება თრომბოციტების რაოდენობა 50,000-ის კიდე უფრო ქვევით და შეიძლება უკვე ჩამოცდეს 20,000. ახლა ისიც რა ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ახლა უკვე პაციენტს აქვს ძალიან ძალიან მაღალი რისკი, რომ თავის ტვინშიც ქონდეს სისხლჩაქცევა, ხვდები? ანუ ჰო, შეიძლება ვირუსული დაავადების ფონზე რამდენიმე დღეში პაციენტს დაემართოს საკმაოდ სერიოზული ვარდნა თრომბოციტების სისხლში და აი ამ სერიოზულ დავარდნის გამო შეიძლება ელემენტარულმა ტრავმამ თავისამ გამოიწვიოს თქვათ სისხლჩაქცევა თავის ტვინში, რაც შეიძლება დასრულდეს პაციენტის სიკვდილით. ახლა ერთხელ საიმახსოვრო რომ საქმე ის რაშია ამ შემთხვევაში, ეს სისხლჩაქცევა შეიძლება იყოს არა მარტო თავის ტვინში, ასევე შეიძლება იყოს მუცლის ღრუში, ხდები? შეიძლება ადამიანს ჰქონდეს აი მუცლის ელემენტარული ტრავმის დროს საკმაოდ გამოხატული სისტემები უშუალოდ მუცლის ღრუში. მოკლედ ახლა შეიძლება ამ დაავადებაზე რა უნდა იცოდე, როცა გექნება ასეთი მსგავსი სისხლჩაქცევები ქვედაკიდურებზე, რა უნდა გააკეთო? პირველ რიგში ეს არის ის, რომ უნდა მიხვიდე ჰემატოლოგთან და ეს არის ჩააბარო შენი ანალიზები, მაგრამ თუ სიტყვაზე დაკავებული ჰემატოლოგი და ვერაფრით ვერ მიწვდი, ერთ-ერთი მარტივი რაღაცა რაც შეიძლება შენ გააკეთო, ეს არის შეამოწმო ეგრეთ წოდებული სისხლდენის დრო. სისხლდენის დრო ნიშნავს bleeding times, ეგრეთ წოდებული BTR-ის, ეს არის სისხლდენის დრო და რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს? იმას, რომ ანუ მიდიხარ კლინიკაში ლაბორანტი გიჩვენებს, ასე რომ თქვა, ყურის ბიბილოზე ან თითზე და ასე კეთდება სადღაც 3-4 მმ სიღრმის ნაჩხვეტი და მე ამოწვევს რამდენ ხანში გაჩერდება სისტენა რა. Ну, გააჩნი ახლა რომელი ტესტია გამოყენებული, სისტენა უნდა გაჩერდეს დაახლოებით ასე 3-10 წუთში. გააჩნი ტესტი გააჩნია, ზოგიერთ ტესტი ამთავრებს 5 წუთში, ანუ ტესტი გააჩნია და იმ ტესტის პარამეტრები გიწერია ზოგადად გამოკვლევის შედეგებში. თუ ნახე რომ აი სისტენის დრო გაცდა სიტყვაზე აი ამ 10 წუთს ხომ უფრო მეტია, ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება კონდეს იმუნური თრომბოციტოპენიური პურპურა. გარდა ამისა, თრომბოციტების რაოდენობა იქნება შემცირებული, ხო? ხო, იცი ნორმა უკვე რამდენიც ხო ის იყო? 150,000-დან 450,000-მდე და იქნება ქვევით. და ხა ერთხელ საიმახსოვრო, თუ იქნება 50,000-ის ქვევით, უკვე იწყება სისხლჩაქცევი ქვედაკიდურებზე და თუ იქნება 20,000-ის ქვევით, შეიძლება იყოს სისხლჩაქცევი უშუალოდ თავის ტვინში, ან შეიძლება იყოს სისხლჩაქცევი უშუალოდ მუცლის ღრუში, თუნდაც მცირე ტრავმის ფონზე. რა საქმე რა შეიძლება, ანუ უეჭვი უნდა მიხვიდე ჰემატოლოგთან, იმიტომ რომ შეიძლება ასეთი მსგავსი გამოვლენები, რაც ჩვენ ახლა განვიხილეთ, ახდეს ლეიკემიას. ლეიკემია საკმაოდ მძიმე დაავადება, შეიძლება ახდეს სიტყვაზე ჰეპატიტს, შეიძლება ჰეპატიტი ქონდეს ადამიანს და მაგის ფონზე ქონდეს სისხლჩაქცევები, ან შეიძლება ახდეს შიტს, შეიძლება ახდეს ანტიფოსფოლიპიდურ სინდრომს. ამიტომ უეჭვი უნდა მიხვიდე ჰემატოლოგთან, რომ ეს დაავადები გამოიწვიოს რა. ერთი კიდევ ერთ რაღაცას დაიმახსოვრე. ამ დაავადების დროს ელენთის ზომა არ იმატებს. ეს დაიმახსოვრე კარგად. იცი რატომ? იმიტომ რომ თუ ნახავ რომ ელენთა დიდია, მაშინ საფიქრებელი არის, რომ უფრო მძიმე დაავადება უნდა იყოს, მათ შორის შეიძლება ის იყოს ლეიკემია, ხვდები? ანუ ელენთა ამ დაავადების დროს, რაც ჩვენ დღეს განვიხილეთ, ნორმალში რჩება და თუ ის გადადებული ჩვენ დაგხვდება, შეიძლება ჩვენ ვფიქროთ უფრო უარესი პათოლოგია, რაც შეიძლება იყოს ლეიკემია. ზოგიერთ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს ევანსის სინდრომი, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება დაავარდეს არა მარტო თრომბოციტები, ასევე დაავარდეს საკუთრივ ერითროციტებიც და ჰქონდეს არა მარტო სისხლჩაქცევები, ასევე შეიძლება ჰქონდეს მას ანემიაც, რაც გამოიდება უკვე დაღლილობის და გულისცემის გახშირების ნიშნებით. რა აქვს ახლა დაავადებას პროგნოზი? პროგნოზი საოცარია, 70%-ში დაავადება ალაგდება თავისით, მაგრამ შეიძლება პაციენტთა 5%-ს მდგომარეობა ძალიან დაუმძიმდეს სისხლჩაქცევით უშუალოდ თავის ტვინში, ამ მუცლის ღრუში, ამიტომ ჩვენ გვეშინია მაგ 5%-ისა და ამიტომ აუცილებელი არის მისვლა ექიმთან. რომ მიხვალ ექიმთან, ექიმი რა შემოგთავაზებს? შემოგთავაზებს შენ იმუნოსუპრესანტებს, ის ლაგინიშნავს კორტიკოსტეროიდებს, რომლებიც დათქუნავს შენს იმუნიტეტს, რომ არ შეუტიოს შენს ავი თრომბოციტებს და არ დაგიქვეითოს ამ თრომბოციტების რაოდენობა. ასევე შეიძლება დაგინიშნოს ანტისხეულები, ამ ანტისხეულების წინააღმდეგ და შეიძლება დაგინიშნოს ისეთი საშუალებები, თრომბოპოეტინები, რომლებიც აძლიერებენ ძვლის ტვინის ფუნქციას, რომ მან მალე შეავსოს დაკარგული თრომბოციტების რაოდენობა. ახლა დაიმახსოვრე იცი, რა შემთხვევაში შეიძლება შენ იფიქრო აი ეს იმუნური თრომბოციტოპენიური პურპურა. როცა
გექნება ვირუსული დაავადება და აი ამ ვირუსული დაავადების ფონს გექნება აი ეს სისხლჩაქცევები, რაც მე ახლა გაჩვენეს სურათზე. როცა შეიძლება სისხლჩაქცევები უშუალოდ ლოყის ან ტუჩის ან ენის ლორწოვან გარსზე, როგორც აქ არის ნაჩვენები, როცა იქნება მელენა, ანუ იქნება თქვა განავარში სისხლი, როცა იქნება სისხლი უშუალოდ შარდში, ანუ ჰემატურია, როცა იქნება მენორაგია. მენორაგი ნიშნავს იმას, რომ პაციენტის ციკლი, ანუ მესტროლური ციკლი ხასიათება გამოხატული სისხლდენით და სისხლის დანაკარგი აღემატება 80 მილილიტრს, ანუ ძალიან ბევრია, ვიდრე უნდა იყოს. ან შეიძლება უფრო ხანგრძლივიც კი იყოს აი ეს სისხლდენის პერიოდი, ან შეიძლება იყოს ცხვირიდან სისხლდენა. ეს ნიშნები დაიმახსოვრეთ, თუ გექნება მსგავს ნიშნები აი ამ ვირუსული დაავადების პერიოდში, იმიტომ რომ ახლა ეს სწორედ რომ ეგეთი სეზონი გვაქვს ჩვენ, მაშინ უნდა მიმართო ჰემატოლოგს და რაც შეიძლება დროულად მიხედო ამ პრობლემას. მე გიხსენე შემთხვევა არის მწვავე, ის გაგრძელდება დაახლოებით ასე 2 თვე და 2 თვის მერე შეიძლება თავისი თვე ალაგდეს. კიდევ არსებობს ამ დაავადების სხვა ფორმა უშუალოდ ქალებში, მას ჩვენ ცოტა მოგვიანებით გავარჩეთ. ძალიან მადლობა დაგჩივით თუ ამ ვიდეოს გაუსწრებთ ბევრ სხვა ადამიანსაც, იმიტომ რომ ბევრს აწუხებს ეს პრობლემა დღესდღეობით და ისინი დაინტერესებულიან ამ დაავადებით და მადლობა დაგჩივით თუ მათაც აცნობებ ჩემს მონაპოვს. აბოდროებით.